მედიკამენტების მწარმოებელთა მოთხოვნამ საქართველოს ფარმაცევტთა ასოციაცია GMP სტანდარტის უმტკივნეულო დანერგვისთვის, მწარმოებლებისთვის, ეტაპობრივი გეგმის ამოქმედებას და ნებისმიერი იმპორტირებული სამკურნალო საშუალებისთვისაც GMP-ს იმავე სტანდარტის მოთხოვნის დაწესებას ითხოვს. თავად ჯანდაცვის სამინისტროს გეგმით კი GMP სტანდარტზე მწარმოებლები 2022 წლის 1 იანვრიდან უნდა გადავიდნენ, ანუ ამ დროიდან საქართველოში ფარმაცევტული პროდუქცია მხოლოდ GMP-ს საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისად უნდა იყოს წარმოებული. რატომ ითხოვს ფარმაცევტთა ასოციაცია სტანდარტის დანერგვის ახალ გეგმას და რატომ ფიქრობს, რომ არსებული გეგმით ოლიგოპოლიების ხელშეწყობა და წამლებზე ფასების ზრდა მოხდება? თემაზე საქართველოს ფარმაცევტთა ასოციაციის პრეზიდენტთან ლევან გოგიბერიძესთან და GMP და GDP კონსულტანტთან გიორგი დათუკიშვილთან ერთად ვისაუბრეთ. მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვიდრე უშუალოდ პრობლემაზე გადავალთ, თავდაპირველად მაყურებლისთვის რომ განვმარტოთ, რა არის GMP სტანდარტი და რა მნიშვნელობა აქვს მის დანერგვას ზოგადად სექტორის განვითარებისთვის. GMP თავის აბრევიატურაში მოიცავს ასეთ განმარტებას, რომ კარგი საწარმოო პრაქტიკა, რაც იმას ნიშნავს, რომ ესე იგი მაღალი ხარისხით ხდება გაცილებით უფრო მედიკამენტების წარმოება. თუმცა აქ არის ერთი მომენტი, როდესაც ვლაპარაკობთ წამლის ხარისხზე, რა თქმა უნდა, არსებული რეგულაციებითაც, დღევანდელი მოქმედი რეგულაციითაც ნებისმიერი საწარმო, რომელიც მედიკამენტს უშვებს, უნდა უშვებდეს მაღალი ხარისხით, ეფექტურს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პრობლემა და რატომ მივედით აქამდე და რატომ ვითხოვთ გეგმებით და ეტაპობრივად ახალ ასე ვთქვათ გეგმის მიხედვით გაწერილად გადასვლას ახალ სტანდარტზე, გამოწვეულია იმ სუბიექტური და ობიექტური მიზეზებით, რომელიც ჩვენს სექტორს, ჩვენს ბიზნესმენებს დახვდათ წინ, ასე ვთქვათ. ამაზე საუბარი, რა თქმა უნდა, დაიწყო დაახლოებით 2016 წლიდან, როდესაც დადგენილება იქნა მიღებული ახალ სტანდარტზე გადასვლასთან დაკავშირებით, მაგრამ აქ უკვე დაამოქმედა, ასე ვთქვათ, დისკრიმინაციის თემა ჩვენი მწარმოებლების მიმართ, როდესაც მხოლოდ ადგილობრივ მწარმოებელს მოეთხოვებოდა აღნიშნული სტანდარტი, მოეთხოვებოდა და ეხლაც ესეა მხოლოდ ადგილობრივ მწარმოებლებზე და უკვე 2019 წლის 1 ივლისიდან ახალ სტანდარტზე, როდესაც ახალი წარმოება იხსნება საქართველოში, ის უკვე უნდა იყოს GMP სტანდარტით, რაც ისევ ხაზს გაუსვა იმპორტიორებს არ მოეთხოვება და ეს რა თქმა უნდა დისკრიმინაციულია და რა თქმა უნდა ეს ხელს უშლის ამ მიმართულებით ინვესტიციების მოზიდვას, სახსრების მოზიდვას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გეგმები, რომელიც შემუშავებულია წარმოებლების მიერ, ჩვენი ასოციაციის კონსულტანტების ჩარევით, გათვლილია იმაზე, რომ უმტკივნეულოდ, ასე ვთქვათ, მოხდეს ახალ სტანდარტზე გადასვლა, ეს გარკვეულ დროს მოითხოვს, რა თქმა უნდა, ფინანსურ ჩარევასაც, ინვესტიციებსაც, ამაში უკვე ჩართულია ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან აწარმოეს საქართველოში, რამოდენიმე წარმოებელი უკვე სარგებლობს ამ დახმარებით, შემიძლია ვთქვა. პერსპექტივა ახლა GMP სტანდარტი, რა თქმა უნდა, აუცილებელია და ეს იძლევა იმის საშუალებას, რომ საექსპორტო ბაზრები უფრო გაიზარდოს დაუშვათ ჩვენი მწარმოებლებისთვის და მოხდეს მედიკამენტების უფრო დიდი რაოდენობით გატანა, თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ უკვე 16 ქვეყანაში ჩვენი მწარმოებლების მხრიდან გადის მედიკამენტები იმპორტზე, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებშიც. თუმცა ისევ ვიმეორებ, რა თქმა უნდა, GMP სტანდარტი მისაღებია, ამაზე ვთანხმდებით სახელმწიფოც, დაუშვათ ბიზნეს სექტორიც, მაგრამ ისე უნდა მოხდეს ეს, რომ ამან არ გამოიწვიოს ისეთი დარგის დაანგრევა, რომელიც შემიძლია ვთქვა, რომ სტატისტიკის მონაცემებით, დეპარტამენტის სამსახურის მონაცემებით ამ ეტაპზე 2500 ადამიანია სექტორში დასაქმებული. დაახლოებით ბრუნვა 2019 წელს იყო 220 მილიონი ლარის ოდენობით, ოდნავ ნაკლები იყო 2020 წელს უკაცრავად, თუმცა რა თქმა უნდა პანდემიის პირობებია გასათვალისწინებელი, მოგეხსენებათ, რომ ფაქტიურად დღესაც ასეთ ვითარებაში გვიწევს შრომა და როდესაც საუბარი დაუშვათ რატო ვერ მოასწრარით ამ ხნის განმავლობაში და ასე შემდეგ, აქ აუცილებელია, ამასაც აუცილებლად უნდა მიექცეს ყურადღება, რომ 2 წელი ფაქტიურად დამოხრუჭებულია ქვეყანა, მიმოსვლა ფაქტიურად შეჩერებულია და ის დაუშვათ დანადგარები, აპარატურა, რომელიც სჭირდება ქარხნის გადაიარაღებას თუ ახლის აშენებას, იგივე კონსულტანტების მოწვევას უცხოეთიდან, ეს დიდ პრობლემებთან არის უკვე დაკავშირებული. ბატონ გიორგი, მთავარი მოთხოვნა არის, რომ ფარმაცევტთა ასოციაციის მიერ წარმოდგენილი ეტაპობრივი გეგმა გვაქვს სტანდარტზე გადასვლის. რა პასუხი აქვთ ამაზე შესაბამის უწყებებს და იმ შემთხვევაში თუ არ მოხდება ამ გეგმის გათვალისწინება და ამის მიხედვით გადასვლა ახალ სტანდარტზე, რა საფრთხე ემუქრება სექტორს? დავიწყებ საფრთხედან.
Საფრთხიდან დავიწყებ ის, რომ თუ ამ სტანდარტზე არ გადავლენ ქართული მეწარმეები, ისინი იანვრიდან საერთოდ ვერ შეძლებენ წამლის გამოშვებას და ვერ შეძლებენ ოპერირებას ბაზარზე. და აქ არის ისეთი საუბარი ისეთ საწარმოებზე, რომლებმაც ბოლო დროს დაიწყეს აღიარება მსოფლიოში. ბაქტერიოფაგები გაგიგიათ მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში FDA Food and Drug Administration დართონება მაგ პროდუქტის წარმოებას ანტიბიოტიკების საუკეთესო ალტერნატივა. თუ არა აქვს რეზისტენტობა და საქართველოში ამის ისეთი ის არის, რა ქვია, სკოლა არის და ისეთი საწარმოებია, რომ არ ვიცი ეს როგორ შეიძლება ეს გაჩნდეს. არის საწარმოები, ახლა თქვენ იცით, რომ საქართველოს ქიმიური მრეწველობა არ არის და ყველა საწარმო გადასულია მაინც ბუნებრივი პროდუქტებიდან წარმოება, თაფლის პროდუქტებით, ბალახეული წარმოებით, მაგრამ ეს არ გეგონოთ, რომ ეს არის რაღაც ბოდიში, ბჭყალებში ბებიას რეცეპტებით გაკეთებული წამლები, ეს არის ძალიან დიდ მეცნიერებაზე დაყრდნობით. ახლა ტორონტოს უნივერსიტეტში დამთავრდა ერთ-ერთი ქართული პროდუქტის კვლევა, რომელმაც ფანტასტიკური ანტივირუსული ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლა წარმოგიდგენიათ, როგორი აქტიურია და ესეთი რაღაცის საშიშროების წინაშე დგება და ჯერ ქართულ მოსახლეობას დააკლდება ეს პროდუქტი და მერე უცხოეთის ექსპორტის პოტენციალი ჩერდება. აქ ჩვენ გვეუბნებიან, რატო ვერ მოასწარეთ 4 წელიწადში ეს ამბავი და მე როგორც ექსპერტი, მე თვითონ რამოდენიმე ქარხნის ავტორი ვარ, თვითონ ვარ რამოდენიმე ქარხნის ყოფილი დირექტორი, ჩემი მით აქ აღშენებული და გაშვებული ფარმაცევტული ისინი რა ქვია ქარხნები და ეს არ არის ადვილი პროექტი, რომ განსაკუთრებით იმ ძველი ქარხნების რეკონსტრუქცია არის ძალიან რთული. მესმის, თუმცა ეტაპობრივ გადასვლაში რა იგულისხმება პირველ მაგალითად ჩვენ თავაზობთ ესეთ რაღაცას. ყველა ქარხანა, რომელსაც თქვა, რომ ჩვენ გვინდა GMP და ჩვენ აუცილებლად გადავალთ, არის რაღაცა ეტაპები აქვს გავლილი. ამიტომ ჩვენ თავაზობთ ჩვენს მარეგულირებას, რომ თითოეულ წარმოებებთან გაიაროს ეს ეტაპები. და მისცეს კონკრეტული თვითონ წარმოების გეგმა. ზოგს შეიძლება 2 წელი დაჭირდეს, შეიძლება წელიწადი, შეიძლება 6 თვე, არავინ არის. ამიტომ ჩვენ თხოვთ ამას მარეგულირებას, 6 თვეში ერთხელ შეგვამოწმე. ჩვენ გავაკეთებთ იმ 6 თვის გეგმას, შეგვამოწმეთ. თუ არ მივიდივართ იმ გზაზე, როგორც თქვენთან პირობა დავდეთ, მაშინ რაღაცა სანქციები დაგვეწესება. რა არის მათი პასუხი ამ შემთხვევაში? არ ვიცი, მე პასუხი არ ვიცი. მათი პასუხია, რომ შესაბამისი რესურსი ამ ეტაპზე არ გააჩნიათ და ამიტომ ინდივიდუალური გეგმების განხილვა მათი მხრიდან არ ხდება. თუმცა გაქვთ ინფორმაცია არის თუ არა კონკრეტული ვადა რა პერიოდში საქართველოს უნდა გადავიდეს ამ GMP სტანდარტზე თუ არ ვართ შეზღუდული ამ მიმართულებით? არა, დროში შეზღუდული ნამდვილად არ ვართ, ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაში ეს კონკრეტული ვადები არ არის მოცემული. თუმცა თვითონ ბიზნესის ინტერესია, რომ ეს მაქსიმალურად მალე მოხდეს, ოღონდ არა რაღაცა ისეთ ძალადობრივი გზით და არა იმისთვის, რასაც ბატონ გიორგი ბრძანებდა, რომ რაღაცა დავკეტოთ ეს ქარხნები და ეს ადამიანები არა მარტო ის რომ ბავშვად ამდენი ადამიანია დასაქმებული, არამედ წარმოედგინეთ, რომ 60 მილიონი დოლარის ექსპორტი მონაცემები ხო არსებობს მარტო ამ წლის პირველ ნახევარში მოხდა. ანუ ამ ხელა შემოსავალსაც კარგავს თავისუფლ ქვეყანა. მეორე, ასე ვთქვათ, ნონსენსი. ეკონომიკის სამინისტრომ როცა წარადგინა თავისი 10 წლიანი განვითარების ეტაპობრივი გეგმა, არა, ეკონომიკის სამინისტრომ პრიორიტეტულ მიმართულებებში როგორც იმპორტ ჩამონაცვლებელი და როგორც საექსპორტო ბაზრებზე უფრო დიდი პერსპექტივის მქონე დაასახელა ფარმაცევტული ინდუსტრია, ანუ ადგილობრივი წარმოება, ხო? ამასობაში მეორე ხელით იმას ვამბობთ, რომ არა, ესენი ყველაფერი უნდა დაიკეტოს და ასე ვთქვათ, ეს მიმართულება მოისმოს, რომელიც დღესაც მუშაობს, ამდენი ადამიანი ყავს დასაქმებული, პროდუქციას ხნის და ეს რამდენჯერმე გადავადა ამ GMP სტანდარტის დანერგვის პროცესის დაწყება. ხო, რასაკეთებენ კომპანიები ზოგადად რაიმე მიმართულებით თუ არის მზადება დაწყება? გეტყვით, რომ რეალურად გადავადება როგორც ესეთი არ ყოფილა. ეს რაც იყო დეკლარირებული, ეს რჩებოდა ფურცელზე. როგორც სამთავრობო სტრუქტურების მხრიდან, იმიტომ რომ დადგენილება, როდესაც იწერება, რომ უნდა გადავიდეს დავუშვათ ქვეყანა ახალ სტანდარტზე, იქ ბედნიერად არის ნაჩვენები, რომ რა უნდა გააკეთოს ბიზნესმა და რა უნდა გააკეთოს სამთავრობო სტრუქტურებმა. სამწუხაროდ 2020 წლამდე სამთავრობო სტრუქტურების მხრიდან ნაბიჯი არ იყო გადადგმული ამ მიმართულებით, არადა სერიოზულ ინვესტიციებს მოითხოვს ახალი ქარხნის აშენებაც, ძვლის რეკონსტრუქციაც. აქედან გამომდინარე და ის რომ ბიზნესი რასაკეთებდა და ქმნიდა პროდუქციას, შემოსავალი შემოქონდა ქვეყანაში, ამდენი ადამიანი ყავდა დასაქმებული, პლუს იყო მიწებზე მუშაობა, მიწის შეძენა, ახალი ქარხნების რეკონსტრუქცია დაწყებული ძალიან ბევრ ქარხანას უკვე GMP სტანდარტზე გადასვლის პროცესი. რა თქმა უნდა. ერთ ქარხანას უკვე აღებულიც აქვს ახალი სტანდარტი, რამოდენიმე ასე ვთქვათ, მოლოდინის რეჟიმშია. უბრალოდ ვამბობთ იმას, რომ ამ
დროის განმავლობაში, უბრალოდ 2022 წლის 1 იანვრამდე ეს ქარხნები რამოდენიმე ისეთი ქარხანა, რომელიც აი ბატონო გიორგოძანა უდიდესი პოტენციალი გააჩნიათ ქვეყნისთვის, ვერ მოესწრება. ბოდიში მე რა დამავიწყდა, როდესაც კოვიდის დროს დაიწყო ყველა ქვეყანამ ჩაკეტა ექსპორტი. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ არ იცოდნენ მის მოსახლეობას რა დაჭირდებოდა, საქართველოს დარჩა რაღაცა იმპორტირებული პროდუქტების გარეშე და ყველა ქართულმა კომპანიებმა აიღეს თავის კისერზე და აი ყველა დამეთანხმება როგორ აქტიურად და ძალიან ყოჩაღად ჩაანაცვლეს ეს. არაფერს არ ვეთქვით განსაკუთრების ეტაპობრივი გეგმა მოგცენ გადასვლაზე. ფარმაცევტთა ასოციაცია ასევე აცხადებს, რომ საერთაშორისო სტრუქტურებში გაწევრიანების გარეშე ამ პროცესის წარმართვა, სტანდარტის დანერგვა აზრს კარგავს. რომელ საერთაშორისო სტრუქტურას გულისხმობთ და წინააღმდეგ შემთხვევაში რატომ კარგავს აზრს ეს რეფორმა? ზოგადად ესეა მიჩნეული, რომ თვითონ მარეგულირებელიც უნდა იყოს შესაბამის საერთაშორისო სტრუქტურაში გაერთიანებული, რომ ადგილობრივ ნაციონალურ GMP-ს მიეცეს, ასე ვთქვათ, აენთოს მწვანე შუქი საერთაშორისო ასპარეზზე, თუნდაც აი ინსპექტორატის მიმართულებით პიკესში გაწევრიანება. ეს არის ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი. ეს რა თქმა უნდა დროს მოითხოვს, დაახლოებით 6-დან 8 წლამდეა, თუმცა სამწუხაროდ ჩვენ მარეგულირებს ჯერ განაცხადიც არ არის, არა აქვს შეტანილი ამ მიმართულებით და ამიტომ როდესაც ესე ვაცხადებთ, რომ აი GMP-ზე რო გადავალთ ჩვენ და აი გაგვეხსნება ევრობაზარი და ასე შემდეგ, ეს სიმართლეს არ შეესაბამება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თუ თვითონ მარეგულირებელს არ ექნა შესაბამისი ევროკავშირის სტრუქტურიდან ნდობა, აქინა გამომდინარე არც ბიზნეს არ ექნება წვდომა ევროპულ ბაზრებზე. ამიტომაც ვითხოვთ, ცოტა ისეთი ნათქვამია, მაგრამ კარგი იქნება თუ რა თქმა უნდა ჩვენი მარეგულირებელი შესაბამის ნაბიჯებს გადადგას. ამას დადგენილებას მოითხოვს სხვათა შორის, რომელიც თავს ბიზნესს, იგივე მოთხოვნას უყენებს რა თქმა უნდა მარეგულირებელსაც და იმედი გვაქვს, რომ რაღაცა კონსენსუსამდე მივალთ და ბიზნესისთვისაც მოხდება ისეთი დადებითი ნაბიჯების გადადგმა და შესაბამისად მარეგულირებელიც დავთანხმდება ამ საკითხს. ლევანის ეთნოს გავამყარებს, რომ მარეგულირების მხრიდან არ თუ ნაბიჯები, არამედ სტანდარტიც კი არ გვაქვს ჩვენ მშობლიურ ენაზე. აი სტანდარტი რაც უნდა დავაკმოთ მშობლიურ ენაზე არ გვაქვს. მე მაინტერესებს, როდესაც მოვლენ ძალიან კარგი ინსპექტორატი ყავს საქართველოში, მოვლენ და გააკეთებენ ინსპექციას, რა ენაზე დაგვიწერენ შენიშვნებს. გასაგებ. და საინტერესოა თქვენგან ზოგადად როგორია დღეს ქართული მედიკამენტების საექსპორტო პოტენციალი და რაშია ჩვენი კონკურენტული უპირატესობა, ქართული პროდუქციის კონკურენტული უპირატესობა? მე გეტყვით, მე ხა სახელებს არ დავასახელებ კომპანიების რამოდენიმე წარმოება, რომელსაც უკვე GMP სტანდარტები აქვს და საერთაშორისო რომელ ქვეყანაში დაარეგისტრეს იმ ქვეყნიდან აღებული აქვს, ისინი ექსპორტზე გადიან, ერთი ნამდვილად ვიცი, რომ დაახლოებით 15 ქვეყანაში აკეთებს ექსპორტს, ერთი 10-12 ქვეყანაში და ერთი ვიცი, რომ 4 ქვეყანაში აკეთებს ექსპორტს. და არიან კიდე ძველი საწარმოები, აი ისინი, რომელიც ახლა რეკონსტრუქციას გადადიან, ისინი ექსპორტზე გადიან. მე მახსოვს რამოდენიმე წლის წინათ, როდესაც ეკონომიკის სამინისტრო დადო რაღაც მონაცემები, ეს იყო მეღვინების მერე პოტენციალი ქონდა ფარმაცევტულ კომპანიებს ექსპორტზე გასვლის, იმიტომ რომ შეისწავლეს მათ და გავაგზავნებთ თქვენის ნებართვით. ანუ გაეროს ინდუსტრიული განვითარების ცენტრმა უნიდომ, აი ზუსტად რასაც გიორგი საუბრობდა, როდესაც კლასტერების კვლევა მოახდინა საქართველოში, კახეთის მეღვინეობის შემდეგ ფარმაცევტული კლასტერი, ინდუსტრია, ეს არის ბაქტერიოფაგებისა და ნატურალური მედიცინის წარმოებების მიმართულება, აღიარა პრიორიტეტულად და წელს უკვე რეალურად ეს პროექტი დამტკიცდა ამ წარმოებების დახმარების და 1 სექტემბრიდან ამ წელს უკვე ამ წარმოებების დახმარება უნიდოს მხრიდან უკვე მოხდება, ანუ ეს აღარ არის რაღაცა ჰაერში გამოკიდებული თემა, ანუ დამტკიცებული თემა, უკვე ამ მიმართულებას თავის მენეჯერიც ყავს, ასე რომ ყველა მხრიდან არის იმის ასე ვთქვათ სურვილი, რომ მოხდეს ქართული წარმოებლების დახმარება და უშუალოდ საერთაშორისო ასპარეზზე კიდევ უფრო ფართოდ გასვლის, მაგრამ რაღაც მიმართულებები ვკეტავს ამ მიმართულებით და ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდია. დაველოდოთ როგორ გამვითარდა მოვლენები და ჩვენ ამ თემას აუცილებლად დავუთმობთ მომავალშიც ეთერს. დიდი მადლობა საინტერესო დაგემშვიდობებით. ასეთი იყო სეზონის ბოლო გადაცემა ბიზნეს პარტნიორი დაახლოებით 1 თვით გემშვიდობებად. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე სექტემბერში. გმადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის.